Idevertal Mogesal Mepitatia, Uriari Samsadze, Halamepsanuka, Buavaga Gatsnot. Mahom Tiana Jarashit, Sahal Hot Resses House, Shuam Tobasach Nishna, and Peshum Shigasar Tobicul, or the Sport to Lironisebe Marteba. At Giloprimo Sahlobas, the Stumreb Sahal Hot Resses, only Premier Minister Mamilotada, Regionis Ganutarabis Misni Dagget new project of Zaysaubra. Machoris Hulos, Arsnis Zazera, Klikovakizamach Nishna, and project its Elstas Ruteba. Slierim Tanish, now Slier Sakartolo Summit on Chum, Oloperium, the Gavakatron Vizruno Transmitian. Cartoon Tazem, Mahaltiana, Jarazeda, Asaik, Nebauzi, Levlat Momoloshit, Ganet had the Premier Mabeshum, she sit with Gamus Lissas, Shuam Tobis Resses, Alte Daget Mohonis, Zebeshiki, Cartulia, Stradis Armumat Gelabidad, Gilo Privisham, Skula Blabimunatileben, His Boloski, Beshum, she traditulat, Dorida, Nishnobis ceremony, Gai Marteba, Honis Zebeb Sportuli, active of Bebidas Rulaps. Cansa with the Bolivia, the Diachantis, Srunla, Tiskami Tarabase, Alantania Jaris. Can Tarabasada is Runa, almost six of the Bob, which I'm with all IRT project, actually schools of this project. The very Pasalvari and Tremasada, Mikhariero, Miss Projects, Antris Volunday, Kneba, Volunday, Mevan, and Lear, in Tanish Naps, Lear, Sakatolo Santon, Champala Peruna Gavaka to Timisat is Rom, Chance, Tiana Zavis Runo, Katunta Runo, Makal Tiana Jarazavis Runta, Asi Kneba, Esal Silvat. Almost six years from the Mogulosada, the Maluaga, the Gatha, for us, Peshagre, Philosophy. Shuam Tova Aris Ojahis Erebis, Megobrebis, Hanas of Lebis, Adamianevis, Tisada Baris, Olao, Yertiano Bizre, Tayam, Sicharbes, Adamianevis, Amas Adas Tureps, Isetian Sulis Koteva, Promesjat, Tai, Tianet Polas, Asseti Dressa Saulebi, Arishoni, Kulturuli Identobis Guli, Aes Tebi, Arishoni, Kulturuli Identobis Shenachunabis Kera. Damitom is Michelovani asset dressa Saulebi, Satola Etat, Teri Sakatolo, Avunishnal, Chesepianova, Chesetat Popnas, Ches Radice, Ches Kulturas, Dam Hariarum, dress Tretanetat, Ambris Arnishnamites, Ogesalmebi, Chemuajan level. Ahlope, Marla Chenebihat, Rametu Metu, and you are Azegamovic. I am Holosto de Bashianari, Sakhna. Is that it is DDC Paroli, that's the Uke Bolot Levia, Magal Shirets, Achara Standa, Amur Chaulat, Pulosan, that founder, Keda Dashua Heavy, Aseve, Alian Safareli, Chemtis, every Gavaketet, Agram, every Ariki, the Gasaketeveli, Amade, Tatusha, Kala, Kuluzar's Vas, Project Unishalo Anasia, the Bodishimida Bogihadot. Rogorcuke Hulo Sapatio Mokalake, Kenyani Varupe, Dimitris Rom, Talia Beriga Motrevaiko, Marlats Kajianurda, Projectis Gan Horciele. This is the object to Ringo Magram, Shetegiaris for Laden Tavares, Soleda Am, Miznit, Shemartuli, Tredresukure, Trom, Arnishuli, Projecti, Horciel Deva, Indaguaratrum, Lisbolo, Supe, Gza. Samske Jawahedidan, Ajarisken, Ikneva, Tatsulem. Kartuelikasi, Ajarikasi, over to his Zeida Trianivo, Mazania Kargadisoda, Zolis, Shrom is the Ratsumounda, Eltianobis, Tro, Karatmounda, Hesro Chapoleta Chevik River, Idever Kella, Anthony Trishende, Asse Saka Hodrom Agnusha, Don Gresa Saud, Ezari Spiritualship, Trinity in Aprevi, Trinity Tradition, Patrick Seba, the Mazlova, Idever Kalamis, Pito Quengas, Quella Sitwa, Asse Heboda, Trinity's perspective, Totels is Gan with Arabas, Peshum is Gan with Arabas, Hulos Gan with Arabas, Shahelis, Kedis, Tatian Dachar is Gan with Arabas, Quella Sitwa, Sulebu, the other at Mondo Bolo, the Ignatius Sulebu. Authoritarianism festival. Sakartveloshi pirdapir afinansaben utsxoeli donorebi ase aphasebs Sakartvelos Premier Ministri Telavshi Danis tvarobis mier opozitsiis tsines archevno kampaniis dafinansebas romelshits aresamtavrobo organizatsiebi monatsilaobden. Irakli Kobakhidzis tkmit khonisiebaze sakhelzodobit demokratiis festivali Mikhail Saakashvilis banerebis gamofena kidev ertkhel achvenebs rashi ikharjeba utsxouri donorebis finansebi. Tvarobis metauris tkmit daniuri fondidan opozitsiis tsines archevno kampaniis dafinanseba sarchevno printsipebis ukheshi. Dar juega.
როგორც ვიცი, ამ გაცხადებულ დემოკრატიის ფესტივალზე გამოფენილი იყო მათ შორის სააკაშვილის სურათები. ეს ნიშნავს იმას, რომ იქ რეალურად ტარდება ავტორიტარიზმის ფესტივალი. ყველა სამცხარო ის არის, რომ ავტორიტარიზმის ფესტივალს საქართველოში პირდაპირ აფინანსებენ უცხოელი დონორები. ძალიან ცუდია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს არის არასწორი ჩარევა საარჩევნო პროცესებში. სამწუხაროდ არჩევნები წარიმართება საარჩევნო პრინციპების უხეში დარღვევის ფონზე, თუმცა ეს დარღვევები რეალურად შედეგებზე ვერ აისახება. ქართული საზოგადოება კარგად ხედავს ყველაფერს. აქედან გამომდინარე, როგორც ჩარევაც არ უნდა განხორციელდეს, მათ შორის გარე ჩარევა საარჩევნო პროცესებში, რა თქმა უნდა, ეს გავლენას, რაიმე არსებით გავლენას არჩევნების შედეგებზე ვერ მოახდენს. პარტია ქართული ოცნების დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მომზადების საქმეზე გამოძიება გრძელდება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მოწმის სტატუსით არაერთი პირი გამოიკითხა. გამოკითხვები მიმდინარეობდა მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებითაც. უსაფრთხოება ჩვენს ქვეყანაში მაქსიმალურად იქნება დაცული, აცხადებენ სახელისუფლებო გუნდისა და მინისტრთა კაბინეტის წევრები და ამბობენ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის რეაგირება დროული და პრევენციული იყო. საქმე გრიფით საიდუმლოა. გამოძიება კი ტერორისტული აქტის მომზადების და სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად თქმულების საქმეზე. უკრაინაში მყოფი საქართველოს ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნებისა და ძალოვანი უწყებების ყოფილი თანამშრომლების ორგანიზებით და დაფინანსებით საქართველოში დანაშაულებრივი ქმედებების, მათ შორის პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მომზადების ფაქტებზე მიმდინარეობს. როგორც აშკარა ჩანს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა იმოქმედა დროულად, მოახდინა პრევენცია, მაგრამ ამ ყველაფერს ჭირდება ძალიან პრინციპული და დეტალური გამოძიება, ვისაც ჰქონდა ასეთი გეგმა, ვისაც სურს ქვეყანაში ძალადობრივი სცენარით განვითარდეს პროცესები, ვისაც სურს თავდასხმა უნდა წარსქმნენ ეს ადამიანები მართლმსაჯულების წინაშე. დაველოდოთ გამოძიებას, მერწმუნეთ, რომ ვერავინ ვერ შეძლებს ამ გზით საქართველოს კურსი შეცვალოს და გავლენა მოახდინოს ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაზე. უსაფრთხოება ჩვენს ქვეყანაში იქნება მაქსიმალურად დაცული. უბრალოდ ადგილი არ უნდა რჩებოდეს ასეთი მოვლენებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ გვიწევს ამასთან შეგუება, რომ ჩვენ ყავს სამწუხაროდ დღეს ქვეყანაში ძალები, რომლისთვისაც ეს შეიძლება მისაღები ფორმა იყოს, ადამიანების კვლა, აი ესეთი უბედურებების დატრიალება, ტერორიზმი. ყველაფერს, რა თქმა უნდა, პასუხი უნდა გასცეს გამოძიებამ, რომელიც მადლობა ღმერთს მიმდინარეობს სრულფასოვნად. მთავარი ის არის, რომ რეალურად ასეთი ჩანაფიქრი განხორციელებადი ვერ აღმოჩნდა. ეს არის ალბათ უმთავრესი რამ, რაც რეალურად გვაქვს სახეზე. დაკავებულია ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი ორი პირი. ოპერატიული ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ჩინეთის საქმეთა სამინისტრომ 25 წლის წარსულში ნასამართლები მეტსახელად ჯავა ქურდული სამყაროს წევრობის ფაქტი აიყვანა. ქურდული სამყარო საქმიანობისთვის მხარდაჭერისთვის კი საგამოძიებო უწყების თანამშრომლებმა ასევე წარსულში მრავალჯერ ნასამართლები 23 წლის მამაკაცი დააკავეს. გამოძიები დადგინდა, რომ დაზარალებულმა ერთ-ერთ ონლაინ კაზინოში დიდი რაოდენობით თანხა მოიგო. ბრალდებულებმა ამ ფაქტის შესახებ შეიტყვეს და მატერიალური სარგებლის მიღებისა და ქურდულ სამყაროში ძალაუფლების განმტკიცების მიზნით ქურდული გარჩევის მოწყობა გადაწყვიტეს, რომელსაც ერთ-ერთი ბრალდებულის ნათესავი ესწრებოდა. ასევე გამოძიების ინფორმაციით მეტსახელად ჯავამ საქმეში ჩართო კანონიერი ქურდი, ქურდული გარჩევის შედეგად კი დაზარალებულს განსაზღვრულ დროში 5000 ლარის გადახდა მოთხოვეს, რაც მან გადაიხადა. გამოძიება სისხლის სამართლის ორი მუხლით მიმდინარეობს. დანაშაულები 10 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ვიქი კაცობა რა თქმა უნდა ის კუნდები შენ მეორე ხანი არ იყო ბოლოს შენ 150 წელს კუნდა გადასახლდა რამდენი შეგიძლია მიგოს 5000 სტამბულიდან კუნდები სული გუნდი მელოდება და სხვა საქმეზე ერთი გვირა მაგის გულზე შენ დაგწუნდა ხო როგორ ხარ კარგად კარგად მან შედაშვები მან დამირეკა ხამ ნო ბაღანა ბანკში ვიყავ მისულდეს ეს ვარინი დღეს გაშავებული ვარო და ხო შესაძლებელია გადავწიოთ არა მე უცხარი გაროჩი უთხრა რომ ხუთი მაი ფული იყოს ბათუმში არ ჩამომიყვანოს თუ ორივე იმენა განს უდღეში არ მოვაქცი აურეკავ ეტყვი ძმა ჯე ტელეფონს უპასუხოს თუ არა ყო იმთავს გაუსიებ ათნაწილად ბიჭო რა უნდა ამ შენ იმას რა ქვია ცოლიზმას თუ ინჯანდაბა რა ხდება რა ხდება და დამირეკა ახაც მან და ვერ ვახერხებ თუ ხუთიო იმას მაგას ბიჭო და გავხივ თემაში. ბიჯო მე გუშინ იქიდანაც დამინეკე. ხუთს არ გადააშორო მაგი კაროჩე. მე გული მიგზნობს რომ მაგენი მაგას ვერ იზამენ ხუთ რიცხვში. და ბუ მაგი დასასახიჩრებელი გამიხდება და. ბუ
დაუმარხავ იმ ბათუმში თუ სადაცა. უკვე დამიმკერცეს რა. მოდა გამევიტან და ეგრევე. კაი შეაზე ვარ მოკლედ და რო დაიჭერ ხელში ფულს დამირეკე და გეტყვი სამნაჩარეს. და ახლა უცხოეთი სამბები ომი გრძელდება უკრაინაში. გასულ ღამეს დაიბომბა პოკროვსკი, დაიღუპა ერთი და დაშავდა ორი ადამიანი. დაიბომბა ხერსონი, შედეგად 15 ადამიანი დაშავდა, მათ შორის ერთი ბავშვია. უკრაინული მედიის ინფორმაციით, უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა ოკუპირებული სევასტოპოლის პორტში რუსული წყალქვეშა ნავი ჩაძირეს. რუსული წყალქვეშა ნავი დონის როსტოვი რუსეთის მიერ უკანონოდ ანექსირებულ სევასტოპოლში შეკეთების მიზნით იყო გაჩერებული. რუსეთმა ბოლო 24 საათის განმავლობაში უკრაინის წინააღმდეგ ომში 1050 ჯარისკაცი, 5 ტანკი და 59 საარტილერიო სისტემა დაკარგა. ჩვენ ვაგრძელებთ პარტნიორების დარწმუნებას, რომ უკრაინა სჭირდება დარტყმების განხორციელება რუსი ოკუპანტის წინააღმდეგ. ჩვენ გვჭირდება ეს გადაწყვეტილება, რათა შევძლოთ ყველა იმ იარაღის გამოყენება, რაც შეიძლება ეფექტური იყოს. ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ხალხის სიცოცხლე და დავასრულოთ ომი უკრაინული პირობებით. და ყოველი დარტყმა, რომელიც ზუსტად პასუხობს რუსეთის საჰაერო ბომბებს, რომელიც ანადგურებს რუსულ ლოგისტიკას და ბაზებს, რაც ოკუპანტების ჩვენს მიწაზე დარჩენას ართულებს, ყოველი ასეთი დარტყმა ომის დასრულებას აახლოვებს. მადლობას ხდით თითოეულ ჩვენს მეომარს შეიარაღებულ ძალებში, დაზვერვაში და უკრაინის უსაფრთხოების სამსახურში. გასულ ღამეს ჰეზბოლას იერიში სამიზნე ისრაელის ჩრდილოეთი იყო მასირებული სარაკეტო იერიში მათ ლიბანის ტერიტორიიდან მიიტანეს. ტაიმს ოფ ისრაელის ინფორმაციით, ისრაელის თავდაცვის სისტემამ რკინის გუმბათმა გალილეის თავზე გამოჩენილი რაკეტები ჩამოაგდო. ისრაელის თავდაცვის ძალების ინფორმაციით, ერთ-ერთი რაკეტა ბეით ჰილელის რაიონში რამდენიმე კი ღია ტერიტორიაზე ჩამოვარდა. დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ გავრცელებულა. განსხვავებული მოსაზრებები ვრცელდება მედიაში. ტაიმს ოფ ისრაელის ცნობით, ამერიკელი და ისრაელელი მაღალჩინოსნები ვარაუდობენ, რომ ირანი და მისი მარიონეტული ძალები ისრაელზე თავდასხმას 5 აგვისტოს გეგმავენ. მათივე ინფორმაციით, ახლო აღმოსავლეთში უკვე ჩავიდა ამერიკის ცენტრალური სარდლობის მეთაური გენერალ მაიკლ პურილა. იერუსალიმ პოსტი კი წერს, რომ ჰამასის ლიდერის ისმაილ ჰანიეს მკვლელობის საპასუხოდ ირანი ისრაელზე თავდასხმას 12-13 აგვისტოს გეგმავს, როცა ისრაელში თიშა ბეავის მარხვა აღინიშნება. შექმნილი ვითარების გამო საფრანგეთი და ამერიკა თავის მოქალაქეებს მოუწოდებენ ლიბანის ტერიტორია დატოვა. ისმაილ ჰანიას გარდაცვალების შესახებ 6 საათზე შევიტყვე. ჰანიე პატივცემული ადამიანი იყო და მისი მკვლელობა დიდი შეცდომაა. ის შეუცვლელი იყო ღაზასა და პალესტინისთვის. ჰამასის განძლეობა ერთგვარი გამარჯვებაა. ნეთანიაჰუმ გამოიყენა ლიდერების მკვლელობა თავისი გამარჯვების მისაღწევად. ფიქრობ, ეს გამოიწვევს რეგიონულ ომს და ამერიკის შეერთებული შტატები გადაიხდის ფასს, რადგან ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაუშვა ეს ომი. თელავივსა და იერუსალიმში ასობით დემონსტრანტი შეიკრიბა, რომლებიც ღაზაში მყოფი მძევლების გათავისუფლების შესახებ შეთანხმების გაფორმებას ითხოვენ. მძევლების ოჯახის წევრები მოუწოდებენ ისრაელის პრემიერ-მინისტრს გადადგეს, თუ შეთანხმებას ბოლომდე ვერ მიიყვანს. დემონსტრანტებს ხელში ისრაელის დროშები და მძევლების სურათები ეჭირათ, ისინი სკანდირებდნენ, რომ სურთ შეთანხმება მალე გაფორმდეს. დიდი ბრიტანეთის ქალაქებში ულტრამემარჯვენეთა საპროტესტო აქციებზე სულ მცირე 90 ადამიანი დააკავეს. მედიის ცნობით არეულობები იყო ლივერპულში, ბრისტოლში, მანჩესტერსა და ბელფასტში. რიგ შემთხვევებში აქციის მონაწილეები პოლიციას დაუპირისპირდნენ, დაუშინეს ქვები და ბოთლები, რის შედეგადაც რამდენიმე ოფიცერი დაშავდა. ლივერპულში ერთდროულად გაიმართა ულტრამემარჯვენეთა და ანტიფაშისტური მიტინგები. პოლიცია ცდილობდა დაპირისპირებულ მხარეებს შორის შეტაკება აღეკვეთა. ამასთან არეულობის დროს მომიტინგეებმა ბიბლიოთეკაში ხანძარი ძალის გააჩინეს და რამდენიმე მაღაზია გაძარცვეს. კრიმინალურ ძალადობასა და არეულობას ადგილი არ აქვს ბრიტანეთის ქუჩებში. ჩვენ ნათლად ვუთხარით პოლიციას, რომ მათ შეუძლია ჩვენი სრული მხარდაჭერის იმედი ჰქონდეთ დანაშაულების წინააღმდეგ ყველაზე მკაცრი ზომების მიღებაში. მინდა, რომ ყველასთვის ნათელი იყოს, ვინც ჩვენს ქუჩებში ძალადობრივ და კრიმინალურ არეულობებში ჩაერთვება, ფასი უნდა გადაიხადოს. ევროკავშირის სომალიში მომხდარ ტერაქტს მკაცრად გმობს. ამის შესახებ განცხადებას ევროკავშირის საგარეო სამსახურის პრესსპიკერი პიტერ სტანუ ავრცელებს. გუშინღამით მოგადიშოში მომხდარ ტერაქტს, რომელსაც პასუხისგებლობა ალ-შაბაბმა აიღო, ევროკავშირი მკაცრად გმობს. ევროკავშირის სომალის მთავრობისა და სომალელი ხალხის გვერდით დგას და ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში სომალის მიმართ ერთგულებას ადასტურებს. აღნიშნულია განცხადებაში, შეგახსენებთ, სომალის დედაქალაქის სანაპიროზე თავდასხმა თვითმკვლელმა ტერორისტმა და შეიარაღებულმა პირებმა განახ
განხორციელეს, რის შედეგადაც სულ მცირე 32 ადამიანი დაიღუპა და 63 დაშავდა. თავდასხმაზე პასუხისგებლობა ისლამისტურმა დაჯგუფებამ ალ-შაბაბმა აიღო. Დებატებზე შეთანხმება ამ დრომდე ვერ შედგა. კამალ ჰარისი დონალდ ტრამპთან დებატების Fox News-ზე გამართვას არ დათანხმდა. როგორც ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა განაცხადა, დებატები პრეზიდენტობის კანდიდატებს შორის დაგეგმილი იყო ტელეკომპანია ABC-ს ეთერში 10 სექტემბერს და ის ადგილის თუ დროის შეცვლას არ ეთანხმება. ამერიკის ყოფილმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა კი ვიცე-პრეზიდენტი კამალ ჰარისი Fox News-ის მიერ შეთავაზებულ დებატებზე უარის თქმის გამო გააკრიტიკა. საკუთარ სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ განცხადებაში დონალდ ტრამპი აღნიშნავს, რომ ჰარის დაბალი IQ აქვს და მას არ ყოფნის გონებრივი შესაძლებლობები ტრამპთან დებატებისთვის. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის თქმით, ის ჰარისთან დებატებს ან 4 სექტემბერს გამართავს, ან დებატების საერთოდ არ შედგება. პარიზის ოლიმპიადის გახსნის ცერემონიას აკრიტიკებს ვატიკანი. გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ წმინდა საყდარი უერთდება მათ, ვინც უკანასკნელ დღეებში ხმა აიმაღლა, რათა დაგმოს ბევრი ქრისტიანისა და სხვა რელიგიების წარმომადგენელთა შეურაცხყოფა. პრესტიჟულ ღონისძიებაზე, სადაც მთელი მსოფლიო ერთიანდება, საერთო ღირებულებების გარშემო არ უნდა იყოს მინიშნებები, რომლებიც ბევრი ადამიანის რელიგიურ მრწამს დასცინის. აზრის გამოხატვის თავისუფლება, რომელიც აშკარად არ დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, პოულობს ზღვარს და ადამიანებისადმი პატივის ცემაში, ნათქვამია ვატიკანის მიერ გამოქვეყნებულ განცხადებაში. საფრანგეთის პრეზიდენტი პარიზის ოლიმპიადის გახსნის ცერემონიის რეჟისორის მოკლის მუქარის გამო აღშფოთებულია. ემანუელ მაკრონმა შეაქო თომას ჯოლი სიმამაცისთვის და განაცხადა, რომ ღონისძიებით ყველა ფრანგი ამაყობს. ფრანგები ძალიან ამაყობენ ამ ცერემონიით. საფრანგეთმა მოახდინა სითამამისა და მისთვის დამახასიათებელი მხატვრული თავისუფლების დემონსტრირება, განაცხადა მაკრონმა. ხანძარს ებრძვიან კალიფორნიაში. პარკის ხანძარი მეოთხე უდიდესი ხანძარია, რომელიც ოდესმე კალიფორნიაში ყოფილა. კალიფორნიის სატყეო მეურნეობისა და სახანძრო დაცვის დეპარტამენტმა განაცხადა, რომ ხანძარმა თითქმის 402,000 ჰექტარს მიაღწია და 30%-ზე ნაკლებია ლოკალიზებული. ბოლო მონაცემებით სახელმწიფო 16 აქტიურ ტყის ხანძარს ებრძვის, რომელთაგან პარკის ხანძარი ყველაზე დიდია. ჯანდაცვის მინისტრი მიხელ სარჯველაძე ოტორინოლარინგოლოგთა ასოციაციის წევრებს შეხვდა. მხარეებმა ამ მიმართულებით არსებული საჭიროებები და დარგისთვის აქტუალური საკითხები განიხილეს. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ სახელმწიფოს მთავარი პრიორიტეტი პაციენტთა ინტერესებისა და უფლებების დაცვასთან ერთად სამედიცინო სექტორის ინტერესების გათვალისწინება. ისაუბრეს აქტუალური საკითხების ერთობლივად მოგვარებასა და კიდევ უფრო მჭიდრო თანამშრომლობაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ჯანდაცვის სამინისტროსთვის, რომ აქტიური კომუნიკაცია ქონდეს სექტორულ ასოციაციებთან, პროფესიულ ასოციაციებთან, იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად ოპერატიულად და იმავდროულად მეცნიერულად ახსნილი იყოს ყველა ის პრობლემა, რაც მნიშვნელოვანია სექტორისთვის, რაც მათ აწუხებთ და რაც მიაჩნიათ, რომ არის ყველაზე კარგი გამოსავალი კონკრეტულ გამოწვევებთან გასამკლავებლად. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ამ პლატფორმას, რაც შეიძლება აქტიურად გამოიყენებს სამინისტრო, განვიხილეთ ყველა საჭირო რუტო საკითხი, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო ჩვენთვის, ჩვენი თაობისთვის, არამედ მომავალი თაობისთვისაც და მთელი საქართველოსთვის, და მოხდა ამ ყველაფრის ზედმიწევნით კარგად განხილვა. საზოგადოება ცნობილ იმუნოლოგს, პროფესორსა და მედიცინის მეცნიერებათა დოქტორს დაემშვიდობა. თენგიზ ცერცვაძეს, რომელიც 76 წლის ასაკში გარდაიცვალა, უკვე დაკრძალეს. მანამდე კი სიონის ტაძარში სამოქალაქო პანაშვიდი გაიმართა. სამედიცინო სფეროში 52 წლიანი წარმატებული საქმიანობის შედეგად მან საერთაშორისო აღიარება მოიპოვა. როგორც ცნობილია, თენგიზ ცერცვაძე ბოლო დროს ავადმყოფობდა, ის იყო ინფექციური პათოლოგიის შიცის და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის გენერალური დირექტორი, ნიუ-იორკის მეცნიერებათა აკადემიის წევრი, ამერიკის ინფექციურ დაავადებათა საზოგადოების წევრი, ცე-ჰეპატიტის ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამის ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი, ღირსების ორდენისა და ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენის კავალერი. მას 2020 წლის 3 ოქტომბერს COVID-19 პანდემიასთან მებრძოლ 8 ექიმთან ერთად თბილისის საპატიო მოქალაქის წოდება მიენიჭა. დღეს ცნობილი გახდა ასევე ის, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით ინფექციური პათოლოგიის შიცისა და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკულ ცენტრს თენგიზ ცერცვაძის სახელი მიენიჭება. ადამიანი, რომელმაც სახელი გაუთქვა მართლაც იმას პარიზზე, სადაც ის მოღვაწეობდა, მთელ ქვეყანას. ძალიან ძიმეა ეს დანაკარგი ადამიანურად პირველ რიგში და რა თქმა უნდა მთლიანად დარგისთვის ეს არის
ალბათ შეუსებელი დანაკარგი. უამრავი ახალგაზრდა გაუხსნა კარიერა, მათ თავიანთი ცოდნა და გამოცდილება დაეგროვებინათ მსოფლიოს საუკეთესო ცენტრებში. და მე აბრალოდ ეს კაცი არის დღემდე ჩემთვის რჩება, რაღაც ცოტათი უფროსი იყო ჩემზე, მაგრამ ვთვლიდი, რომ ჩემი ასე ვთქვათ მენტორიც იყო. თანამებრძოლებიც ვიყავით და მეგობრებიც. ბატონ თენგიზი მარტო ექიმი და დიდი ექიმი არისო, ის იყო დიდი საზოგადო მოღვაწე. ძალიან დიდი გულისტკივილია, ძალიან დიდი დანაკლისია, როგორც ჩვენთვის, მისი გუნდისთვის და მისი გარემოცვისთვის, ასევე საქართველოსთვის. მისი ღვაწლი სამედიცინო საზოგადოების წინაშე არ არის მხოლოდ ძალიან დიდი, მთელი ქვეყნისთვის ის არის ძალიან დიდი დანაკლისი. პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით 6-ზე, მანამდე კი ყველა მნიშვნელოვან სიახლეს გაეცანით ჩვენს ვებგვერდზე რუსთავი 2 წერტილი ჯიტროებით.